დავიდებ წავიკითხო ჩემი მოთხრობების კრებულიდან მეორე თავი მოთხრობიდან მარტო დრო. Ეს არის ვრცელი მოთხრობა საკმაოდ, თვითონ მეორე თავიც ცოტა ვრცელია, მინდა ორი სიტყვით განმარტო რას ეხება თხრობა. Მოთხრობის პერსონაჟი, უბრალოდ იმ ნაწყვეტის პერსონაჟი, რომელიც საუბრობს პირველ პირში, არის 18 წლის გოგონა, რომელიც პირველად გაუშვეს მშობლებმა ქალაქიდან. Da, ეს არის მისი თავგადასავალი, მისი ფსიქოემოციური განცდები და მისი სინამდვილე, ასე ვთქვათ. Შეიძლება რომ ასე დავაკეთოთ. Შესე მოთხრობა მარტო დროდან მეორე თავი. დენი მთელ ქალაქში გამორთეს. ნელოთავს ოდნავ ანათებს მთვარე. საწოლში ნახევრად გახდილი მწევარ. გალბოდკა და შიდა ჯემპრი მაცვია. თვალები დახუჭული მაქვს, დაღლილსა და ნანერვიულებს ერთი სული მაქვს დავიწინო. ლოგიში ჩემთან ერთად გულისო, ასე ქვია მას ბიძელს, წევს. უცებ ჩემგან ზურგით ფრუდება და ხელს მეორე მოტყუპებული საწოლისკენ ყოფს, სადაც გულისოს რვა წლის ბიჭთან ერთად გოჩაა საბანში გახვეული. ბიძავები. Გულისო ხელებს აფათურებს, უფრო მეტად ჩოჩდება იგიდკენ. თვალებს ოდნავ ახელ და ვცდილობ დავინახო რა ხდება ჩემ გვერდით. მესმის პირის წყლაბონის მაგვარი ბგერები, კოცნაობენ, უცებ ხვდები და შიშისაგან გული მიჩქარდება. ორი წუთიც არაა გასული, რომ გოჩას გულისოს ზემოდან ექცევა. საბანი, რომელიც გვეფარა, ახლა მათახურავთ. მე კიდე შილიკუნდები და ვკანკანებ, მე გრულად ჩურჩულებენ. ძალიან დაბალ ხმაზე. ჩემი საწოლი ნელა იწყებს რწევას. მე უკვე ყველაფერს ვხვდები და სულ უფრო ვცდილობ ნაპირისკენ მივიკუჭო. გულისო ფაშფაშა მეგრელი ქალია, ასე 42-44 წლის. თმა ქერად აქვს შერეპილი. ბანალურად ლამაზი მრგვალი სახე აქვს. მისი შიშველი ფსუქანი თეთრი ბარძაყები დრო გამოშვებით მეხება. საწოლი ზამბარებიანია და თითქოს ბოროდა ცდილობს მეც იმ ღრმულში მომათავსოს, სადაც ისინი მოძრაობენ. ჩემი ტვინი გამალებით მუშაობს, მაგრამ ვერც ერთი აზრი ვერ მიყავს ბოლომდე. ყველაფერს ეს მოძრაობა, ეს მომენტი განაგებს. ბიძგიდან ბიძგამდე ვასწრებ გავიაზრო რა ხდება და რა მედის. ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ გულისოს შემდეგ ჩემი ჯერი დადგება. გულისო მხოლოდ დასაწყისია იმ საშინელების, რაც მელოდება. საერთოდ მთელი ეს დღესა და დასაწყისია იმის, რაც ახლა უნდა მოხდეს. ამიტომ გამოირთო დენი და გაჩერდა მატარებელი სამტრედიამდე 5 კილომეტრის მოშორებით. ამიტომ ჩამომიყვანა გამრელვა მანქანამ ფოთამდე. ამიტომ დაიკეტა დითოლობის გამო ფოთიდან ბათუმში გამავალი ტრასა. მხოლოდ ამიტომ, რომ ახლა საწოლის კიდეზე სიცივითა და დაზაფრულობით აკანკალებულს ეს ბიჭი დამსხმოდა თავს და გავეუპატიურებინე. ყველაფერი ისე მოეწყო, რომ ეს ამბავი, მხოლოდ ეს ამბავი მომხდარიყო. ეს ჩემი პირველი გასვლაა თბილისიდან. უფროსების გარეშე მშობლებმა მიიჩნიეს, რომ რაკი შვილი უკვე 18 წლისაა და სტუდენტია, აქვს უფლება ზამთრის არდადეგები ქალაქგარეთ გაატაროს. ჩემი ორი მეგობარი უკვე ბათუმშია, ისინი ამბილით მელოდნენ. ახლა კი უკვე მოსაღამოებულია. მე კი ფოთის ფარღალალას ადგურზე უიმედოდ გავდი გამოდივარ. სოფლიდან ქალაქში გადმოსახლებისთანავე რაღაცნაირად მარტივად მოვირგე თუ მომარგეს გარეგნული ქალაქური იერი და ახლა ჩემი ღია ცისფერი ჯინსებით და მელირებული კულულებით იმდროინდელი პროვინციული ქალაქისთვის აშკარა თბილისელს გავარ და ამით გავლებ გამომვლელის არაკეთილ განწყობილ ცნობის მოყვარეობას ვიდმა მიმსახურებ. ჯერ კიდევ ბავშვობისას ვგრძნობდი, რომ პროვინციაში მცხოვრებ ახალგაზრდა ქალებს აქვთ ფარული შური თუ აგრესია ქალაქელი ქალებისა თუ გოგონების, როგორც მათი ქმრებისა და შეყვარებულების ინტერესისა და წადილის ობიექტის, როგორც უფრო ადვილად მიწვდომადი ნადავლის მიმართ. ხოლო კაცებს ერთის მხრივ სიხარბე და საკუთარი ძალების შენზე მოსინჯვის სურვილი, მეორე მხრივ კი ცინიზმი, თბილისელი ყველა ბოზია. მათამ დამოკიდებულებაში იყო რაღაც ჯანსაღიც, რაც ცოტათი მაინც მგრძნობიარე ქალაქელს მიახვედრებდა, რომ ის რაღაცით დაბალ საფეხურზე დგას, რადგან სოფლელობა ეს ერთიანობაა. შეიძლება ბნელი, განუვითარებელი, მაგრამ მაინც ერთიანობა, მდგრადობა. სოფლელობა ეს ძალაა, შეიძლება ხშირად უსამართლო, მკაცრი, მაგრამ ძლიერი. ქალაქელობა კი დაქსაქსულობა და მარტოსულობაა, გარეგნული მოვლილობისა და სიკოხტავის მიღმა დამალული ერთადერთობის ტკივილია, თავისუფლება და ხიფათია. მოლარეს ყოველ აწუთში ერთხელ ვეკითხები, გზა გახსნეს თუ არა. ის წყნარი, მონოტონური ხმითა და გამოკვეთილი მეგრული კილოთი ერთსა და იმავე სიტყვებს მიმეორებს. დიდი თოვლია, გამორიცხულია დღეს ავტობუსის გასვლა. არაფრით არ შეიძლება, რომ დღეს ბათუმში არ ჩავიდებო, უბნები აბეზარი და კუდაფსიკა მგზავრის კატეგორიულობით. მოლარე მიჩვეულია თავისი შუშა ჩატეხილი ფორთუჩკის მიღმა შეჩერებული ადამიანების მხრიდან საყვეტურებს. ალბათ ჩხუბსაც და წარფს არ ეხრის. შვიდა ჩაკირკიტებს ცხრილს.
Misi simșide კიდევ მეტად მაცხარებს, სურვილი მიჩნდება მივეძალო კამათში გამოვიწვიო დაღავალდებულო, რომ უზრუნველყოს წესრიგი, უზრუნველყოს ავტობუსების განრიგით მოძრაობა, მომიძებნოს გამოსავალი. მათვალიერ 52 წლის იქნება. Ისეთი გამხდარია, ასე ჰქონია ფეხზე, რომ წამოდგეს მისი ცვლები, გაიჩხარუნებენ და ძლივსდიობით მოახერხებენ საჭირო მდგომარეობაში დაავადდნენ. Ბავშვობის დროინდელი ჩვევა ისევ მაგონებს თავს და ვცდილობ წარმოვიდგინე, როგორ გამომეტყველება ექნება ამ ქალს სექსის დროს. Ვერ ვახერხებ. Verapret vorba scoperea წარმოსახვაში მის კუშტ პირგამეხებულ გამომეტყველებას. Ალბათ ასეთივე წარმში უხრელი რჩება იმ დროსაც, როცა ქმარი კოცნის. Ალბათ იმასაც მონოტონურად და გულდვილად უპასუხებს სიყვარულის ახსნაზე, გამურიცხულია ამ აღამშენთან დავწერ. Ვერა ვცდილობ ქმარი წარმოვიდგინო. Ასე დროს რატომღაც ერთი და იმავე სქემით ხემძღვანელობ ხოლმე. Ამაკაცი გარეგნულად ოდნა უარესი უნდა იყოს ქალზე, მაგრამ ამ უარესი სახეობებში ვიბარდები. Ვიღაც ქშენით მიახლოვდება, თავს ვაბრუნებს, სუქანი წითური კაცია, უშველებელ ღაბაბზე ამოზრდილ თავს დიდი მონდომების მიუხედავად ვერ ამოძრავებს და იძულებულია მხოლოდ თვალები აწეცო სახეთიქით. ქურთუკის საყელოდან კისერში ჩაფენილი დაჭმუჭმული ცხვრის ახოცი მოუჩანს, როგორც ხაზგასმა იმისა, რომ კისერი ოფლიანი და ჭუჭყიანი აქვს, როგორც ნიშანი იმისა, რომ რაკია ცხვრის ახოცის წყალობით საყელოს უფთა გადაურჩება, სარუჭკის სხვა გაოფლილ ნაწილებს არად დაგიტევს და ხვალაც ამას ჩაიცვამს. Ეს კისერში ჩაფენილი ცხვრის ახოცები უდამ აგონებდა ბებიაჩემის კომოდის თავზე გადაფარებულ გაზეთს, რომელიც ვითომ კომოდის დასაცავად იყო გამიზნული და წლების განმავლობაში ამაჰინჯებდა მას. Და მე ვეღარ ხვდებოდი, რიხასთვის იყო საჭირო დაუზიანებლად შენახული ზედაპირი, თუ იქ მუდმივად გაყოცებული გაზეთი უნდა ყოფილიყო გაფენილი. Ვითუფრო, რომ ამ გაზეთის კუთხეებიდან კომოდზე ისედაც ბევრი ჭურჭლი გროვდებოდა, ისევე როგორც ამ ცხვრის ახოცის ქვეშ, სარუჭკაზე. Კაცი მოლარეს რაღაცას მეგრულად ეკითხება და პასუხით მაყოფილი გადის. Თან ახერხებს ამხედ დამხედოს. Მის ამხან მოკლე მზერაშიც კი ვასწრებ დავიჭირო ჩემ მიმართ ამ რეზილობა ნარევი ცნობის მოყვარეობა და პირდაპირი უშესამბლო თულმამაკაცური წადილი. Სიგარეტის შეზავებულ ოფლისონს ტოვებს და მე უკვე აღარ მიჭირს მოლარის ქმრის წარმოდგენა. ნელ-ნელა ვაცნობიერებ, რომ ეს ქალი ვერ დამეხმარება. სასოწარკვეთილი გარეთ გამომდივარ და სანაპიროსკენ მიყურები. Თავში ერთადერთი გამოსავალი გამომდის. Მოდი ფეხით გავუყვები ნაპირს, რა საღამომდე ვერ ჩავალ ბათუმში? Ეს იდეა ცოტათი მომშვიდებს. Ახლა შემიძლია მას ჩავებღა უჯოგონებაში დეტალურად გავაანალიზო, დავხვეწო, გამოუძერწო და განვახორციელო. Თითქოს ეს ფიქრი ხმამაღლა გავაჟღერეო. Ორი ბიჭი, რომელიც მანამდე თვალს არ მაშორებ და ჩემკენ იძვრება. მართალია პროვინციელებს გვანან, მაგრამ დიდიდან სადგურზე დანახო ორ თვალს, წევანდელ სუნიან კაცს, რამდენიმე პატარა ჭუჭყიან ბიჭს და ქვისგულიან მოლარეს აშკარად ჯობიან. Ერთი მაღალია შავგვრემანი, სიმპატიურიც კი, მას გოჩა ჰქვია. Მეორე კი ბადრი, ცოტათი დაბალი და მსხვილი. ჩემზე 3-4 წლით უფროსები იქნებიან. გოჩა ჩემს ოდბილეცსა და საფულეს მაწვდის. გაუნებული დაუღურებს საბუთზე საკუთარ ფოტოს და თვალს არ უჯერებ. ერთ-ერთი მიხსნის, რომ ფოთი სავსეა პატარა ხულიკნები და რომ ფრთხილად უნდა ვიყო. Რომ კიდევ კარგი მათ დაინახეს მძარცველი და ჩემი ნივთები წაართვეს. Ფიქრობ რა კარგია, რომ როცა ვიღაცას მოეწონები და თვალს გადევნებს, ამით შენსუნებლია ქომაგად და დამცველადაც შეიძლება იქცეს. Გონს ვეგები და უსასრო მადლიერები შევყურებ. შეკითხვებსაც ხალისით ვპასუხობ და ჩემი გასაჭირის შესახებაც ვუყვები. Გონია, რომ ისინი მაინც შემომთავაზებენ გამოსავალს, მირჩევენ, როგორ მოვიქცე, რომ დღეს საღამომდე ბათუმში აღმოჩნდე. Ერთ-ერთს, რომელიც აქტიურად მესაუბრება, გოჩა ჰქვია. მეუბნება, რომ დღეს ბათუმში მოხვედრის არანაირი შანსი არ მაქვს და რომ ღამე ფოთში უნდა გავათენო. Ეს ახალი დარტყმაა, რომელსაც ღირსეულად ვუძლებ. ეჭვი თვათვალიერები იქნებ, სწორედ მათ ამომაცალეს ფული და სტუ ბილეთი, მერე კი დაბრუნებით ჩემი ნდობა რომ მოეპოვებინათ. ამას რს არ ვივითარებ, რადგან ბიჭების მიმართ ნდობის გაცრუება მათი სახით ერთადერთი კეთილის ყოფილის და მშველელის შესაბამისად ბათუმში მოხვედრის იმედის დაკარგვას ნიშნავს. Თან ბადრი გადაულაპარაკებს გოჩას. ატიოსანი ბაღან არე ეგბადებეთ ხუათინი. Პირველი ორი სიტყვა მახვედრებს, რომ წესიერ გოგოდ მიმიჩნიეს და სავარაუდოდ სულც არაფერს მიპირებენ. Თუმცა იქნებ ბოლო სიტყვებში დევს ის საიდუმლო ვერაფული მიზანი, რომელიც მეგრულის არცოდნის გამო ვერ გავიგე, ეგბადებეთ ხუათინი, მიმეორებ გონებაში, რომ არ დამავიწყდეს. Თან ემეტიმოლოგიის გაშიფრას ვცდილობ, ეგბა უნდა ნიშნავდეს ეგებას, დევეთ ხუათინი კი ალბათ დავეთხოვოთ, თავი დავანებოთ. Ანუ გამოდის, რომ რაკი პატიოსანი ბაღადა ყოფილვარ, ამიტომ უნდა დამანებონ თავი. Მან შესაძამე ჩემი დახმარება არ ქონიათ განზრახული, რაკი პატიოსნების შემთხვევაში მათთვის მიუღებელი ვარ. ესე იგი, არაპატიოსანი მიზნები აქვთ. უარყოფით დასვენების გამოტანას არ ჩქარო, გონებას ვიკრებ და ფრთხილად უზიარებ ფეხით წასვლის იდეას. ვცდილობ სერიოზულობა და ხუმრობა და ნარევი ტონი ერთდროულად შევინარჩუნო.
რომ თუ ეს გზა განხორციელებადია, მათგან დამატებითი რჩევები მივიღო, ხოლო თუ აბსურდული არ დამცინო მაინც, მაგრამ ბიჭები წამით გადახედავენ ერთმანეთს და სიცილით ერთმანეთს აწყდებიან. მეც ვიცინი, ისე თითქოს გვერს უკრავ, თითქოს თავს ვიწონებ, ეს რა კარგი ხუმრობა მოვიფიქრე მეთქი. მალე ისევ მიმძიმდება გული, რადგან ვიაზრებ, რომ დარჩენა გარდაუვალია, რა კი ამას ხვდები, თავში უკვე ისაკითხი მიტრიალებს, რომ სათაა დაბნელდება და სასწრაფოდ ღამის გასათევი უნდა ვიშოვო. ამჯერად გამოკვეთილად საქმიანი ტონით ვსვავ შეკითხვას. ხოჩა მიხსნის, რომ აქ მხოლოდ ორი სასტუმროა, ერთი, რომელიც უკეთესია ოლიმპიადის მონაწილე სპორტსმენებითაა ასავსე და ადგილი არ არის, მეორე კი ისეთია, სადაც მხოლოდ ავტობუსის შოფრები რჩებიან, იქ შესვლას არის ხოლმე, რადგან რომელიმე თვალი შემომიგრებს კარს. თვითონ ზუგდიდელები არიან და ფოთში ორი ხუთკაში სწავლობენ. აქ კი საერთო საცხოვრებელში ცხოვრობენ, სადაც ჩემი მიყვანა კიდევ უარესია. მათ ამ ზრუნვაზე გული მიჩუღდება და ძარცვის შესახებ ჩემი წაღანდელი ეჭვის გამო თავს ვკითხავ. მეტი სასტუმრო არ არის, ვეკითხები. თან ხარბად ვისუნთქავ ხორციანი ღვეზელის სურნელს, რომელიც იქვე იყიდა გამლევმა, ჩაკვიჩა და ჩემ წინ ჩაიარა. ახლახა მახსენდება, რომ წუხანდელ სახით არაფერი მიჭამია. ისე ვიცინიან, ოღონდ ამჯერად ვსუკუქათ. ხვდები, რომელი დიდი ქალაქი ესაა, რომ სასტუმროები ასარჩევად იყოს. გამოდის, რომ ანა ფარღალალა სასტუმროზე, სადგურზე, თოვლსა და ყინვაში უნდა გავათენო. ან როგორც ქართულ ფილმებშია, მიმეს მიმოგაგუნო მას ბიძელო ღამის ხოვერ გამათევიდებ მეთქი. ფიქრობდეთ ამ გარემოს მათვალიერებ. ალბათ გავლებმა სადღაც ახლოს რომელიმე ფორთოჩკაში იყიდა ღვეზელი. მართლაც გადამკვეთი ქუჩის კუთხეში ვხედავ ბაძადინას სარკმელს, საიდანაც თეთრხალ ხილაბანდიანი და თეთრწინსაფრიანი ქალი იღუპება. ჩემი ვარაუდით ღვეზელების მცხოვრები. ნანო ბადრე რომ არ შემამჩნიე. ბათუმში მოხვედრე სულმირა, რომ სურვილმა, როგორც ჩანს შიმშილის ქნობაც კი გამიქრო, მანამ სანამ სონი არ ვიგრძენი. ახლა არც ღამის თევის პრობლემა მაწუხებს და არც სხვა რა. ერთადერთი სურვილი მაქვს, სასწრაფო დაუმშვიდობო ამ ბიჭებს და ღვეზელი ვიყიდო. ბიჭები ჩემ ამ ახალ პრობლემას ვერ ამჩნევენ და თავისას აგრძელებენ. კოჩა გამოსავალს თავაზობს, მიხსნის, რომ აქ მისი ახლობელი ქალი ცხოვრობს პატარა შვილთან ერთად, შეუძლია მასთან მიმიყვანოს. ძმაკაცის დად გამასახოს და ღამე გავათევინოს. ისევ მიჩნდება ეჭვი, რომ არავითარი ქალი არ არსებობს, რომ ამ ბიჭებს უფრო სწორად გოჩას ჩემი შეტყუება უნდა. სწორედ მან დამატკა თვალი. სწორედ ის მათვალიერებს უხამსად, მაგრამ მეორე მხრივ ჩაღნელებულ სადგურზე ღამის გათენების პერსპექტივა წინასწარ მიხედავს გულს. სხვა გზა არა მაქვს, უნდა გავრისკო და თუ აღმოჩნდა, რომ იმ სახლში არავითარი აღთქმული ქალი არ ცხოვრობს, ისრის ტეხით ისევ სადგურში გამოვიქცე და მილიციელს ან დარაჯს მივეკეთო. ისევ ვაპარებ თვალს ღვეზელების სარკმლისკენ და გულში ვემშვიდობები იქ მისვლის იდეას, რადგან ბიჭების რწმენია. იფიქრებენ, რომ მე ქუჩაში ჭუჭყიან სადგურზე ნაყიდი ოცკაპიკიანი ღვეზელებით ვიყვებები. ასეთ ღვეზელს და მის მყიდველსაც სხვა შემთხვევაში ხომ ზიზღით შემხედავდი. რა იციან, რომ ძალიან მშია და პურის მაღაზიაც კი არ ჩანს, რომ პური მაინც ვიყიდო. თან არ მიდავაგრძნობინო, რომ ასეთი საწყალი და მიუსაფარი ვარ. ისიც საკმარისია ღამის გასათენებელი, რომ უნდა მომიწევნან. მოკლედ ძალას ვიკლებ და ვიბრუნებ ჩემი აზრით ღირსეულ იმიჯს და ამაყი და საქმიანი ბოჩოლასავით სულ ახლოს მდგარი ცხერს 9 სართულიანი კორპუსისკენ მიყვები. თან იმედს ვიტოვებ, რომ ასპინძელი ჩაის მაინც დამალევინებს. კარს მართლაც ქალი არებს. გულზე მეშება, სანამ შეგვიპატიჟებს პატარა ბიჭის გამოჩნება. ბავშვის დანახვა მიხარია. ბამისა ბედნიერებისაგან კივილი დავიწყო, მადლიერი თვალებით უყურებ ყველას, უბუდიშებ, რომ შევაწუხე. ქალი ცივად მექცევა, ეჭვი თვალით მიყურებს და ჩემს თანხლებთ მეგრულად რაღაცებს ეკითხება. მერე ბიჭები ქვემოთ ჩადიან და საჭმელი და ღვინო ამოავთ. ხამდება, უშუქობას იმიზეზებენ და რჩებიან. ჩემ გვერდით ნელ-ნელა მატულობს ქოშინი. ცალკეულ მეგრულ სიტყვებსაც ვარჩევ. ასე მგონია, ჩემზე თავდასხმის გეგმას აყალიბებენ. შიში უფრო და უფრო მიძლიერდება. ვცდილობ გავხსენო, როგორ მოცნებობდი. ხელში ჩამბარდნო და რომელიმე პორნოგრაფიული ფილმი, რომლის შესახებ თანაკლასელებს და თანაკურსელი ბიჭებისაგან მსმენოდა. ვცდილობ გავხსენო ყველა ეს ეროტიკული თავგადასავალი, რომელსაც გონებაში ვხსავდი. ვცდილობ დავინახო ამ ყველაფერში ის, რაზედაც ხვები ოცნებებდნენ, მაგრამ ყველანაირი შეგრძნება თითქოს ერთბაშად გადახმა და მხოლოდ ერთადერთი შიში გადარჩა. შიში იმისა, რომ სადაცაა თავს დამესხმიან, სადაცაა აი ასე გადამაწვებიან, როგორც ამ ფაშფაშა თეთხორციან ქალს აწევს ეს ბიჭი და ძალის გამსრესენ ისეთივე ოხშივარში, როგორც ამ ქალის ტანს სვესენ. ახსენდება ფილმები, სადაც ქართველი ქალები გაუპატიურებისგან თავის დაღწევის მიზნით კლდეებიდან იჩეხებიან, საწამლავს სვავენ. ახსენდება ისიც,
როგორც სკეპტიკურად ვქირქილებდი, რადგან გაუპატიურება სექსსა და აღვიქვავდი სექსი კი ჩემთვის შეუცნობელი, საინტერესო და მაინტრიგებელი რამ იყო, რომლის გამო თავის მოკვლა სრულ სისულელად მიმაჩნდა. მაშინ იმ ქალებზე ბევრს ვფიქრობდი და ვასპრიდი, რომ ისინი თავს მორალის, ტრადიციის, წესის დარღვევის გამო იკლავდნენ. მათთვის მიუღებელი იყო არა ქმართან, არა შეყვარებულთან სექსი და ამიტომ ხტებოდნენ ქარაფებიდან. იმ ქალების საქციელს გადაჭარბებულად მივიჩნევდი, რადგან არასასურველ პარტნიორთან სექსის გაპროტესტება მესმოდა, მაგრამ თვითმკვლელობის ფორმით არა. Ახლა ხვდები, ისინი ძალადობას გაუყოდნენ. ძალადობა ის, რაც რის საკუთარ თავზე განცდასაც სიკვდილი გირჩევნია. Და მე იმედით შეყურება იმის კარს. ცდილობ სიგნელეში გავარჩიო და კეტილია თუ ღია. ნელ-ნელა იკვეთება პატარა ურდული, რომლის გაწევასაც წამში მომახერხებ. იმის იმედი არ მაქვს, რომ მეხუთე სართული და გადამხდარი ცოცხალი გადავრჩები, მაგრამ ამაზე ფიქრს ვეღარ ვაგრძელებ. იმდენად აღფრთოვანებული ვარ, რომ გამოსავალი ვიპოვე. უკიდურესი, მაგრამ საუკეთესო. იმ მომენტში ჩემთვის ალადობისგან თავის დაღწევაა მთავარი. იმ მომენტში მგონია, რომ ამაზე საშინელი რამ არ შეიძლება შემთხვეს ადამიანს. მოტეხილობებზე, სიკვდილზე, ჩემ გარეშე დარჩენილ ახლობლების ტკივილზე ახლა ვერანაირად ვერ ვფიქრობ. პირიქით, აგრესიაც კი მიჩნდება მათ მიმართ, რომ ისევ მე გამძირეს, ისევ მე გამომიშვეს მარტო. მაგრამ ახლა მთავარი გადახტომაა, ჩემივე მომავალ არარსებობაზე ფიქრი საერთოდ არ მიჭეჭანებს კონებაში. სუსტად ვიცი, როგორც კი გოჩა ჩემი მიმართულებით დაიძრება, ერთი მოძრაობით აივანზე აღმოჩნდები და მორჩა. მეზობელი ოთახიდან ბადრი გამოდის. სიბნელეში ვხედავ მის სილუეტს. ის ჩვენი ოთახის კართან ყოფდება, ცდილობს გაარჩიოს რა ხდება ჩვენ საწოლეში. მინდა დავუძახო, მაგრამ ეშინია. ახლა მისი მეშინია, ასე მგონია, თუ გავაჟღავდა პროფუძავს, მე უფრო დაუფარავა დამესხმება თავს რომელიმე. ის ტრიალდება და ტუალეტში შედის. მერე კი ჩვენკენ აღარც იხედება, ისე გადის თავის ოთახში. უცებ ყველაფერი ახმაურდება და ჩქარდება. მთელი ეს ქოშინის სიტყვები კვნეს საერთმანეთში იზილება, თითქოს მთელი სახლი ჩვენთან ერთად ზანზარებს და რამდენიმე წამით ვშვიდდები. ინსტინქტურად ვხსნობ თანმიშველიებს სექსუალურ თემაზე წაკითხულ წიგნებსაც, რომ ასე დროს ჩემთვის არავის ცხელა. აი მომენტი, როცა მე დაცული ვარ, მაგრამ გოჩა მალე ჩერდება და აკოშინებული ჩემკენ გადმოვარდება. ასე არ მეგონა, თუ ასე მოკლე, სულ რაღაც ნახევარი წუთი გრძელდებოდა კაცის ორგაზმი. მისი ოქლიანი ზურგი წამით ლოყაზე მხვდება. აქ უკვე თავის მოსამძინარებელი ძალა ერთბაშად მელევა და მთელ ჩემს შირს, კანკალს, შოკს ერთბაშად ვაძლევ გასაკან. საწოლზე წამოვარდები, სულ ლოყას მოგლეჯამდე ვიწმენ და ისტერიკული ხმით ვკითხულობ, რა ხდება. ასე მგონია, რომ ეს შეკითხვა შინაც გუნებს გაწიწყდებიან შერცხვება და მიკიბულ-მოკიბული ფრაზების შეეცდებიან, დამარცხნონ, რომ არაფერი არ ხდება, რომ ალბათ ცუდი სიზმარი ნახე. მეც ეს მინდა, რა კი უკან დაიხევენ, ესე იგი არც აგრესიას არ უნდა ველოდო და შემეცლება მშვიდად დავწვე, მაგრამ პასუხად გულისო ხმამაღლა გადაიკისკისებს. ეს კისკისი უხერხულობის კისკისი არ არის. ეს დაცინვაა, როგორც პატარა ბავშვებს დაცინიან ხოლმე უფროსები, როცა ის მათი პიკანტური მონათხრობიდან გულუპყრილო დასკვნებს გააკეთებს. ეს კისკისი ნიშნის მოგებაცაა, როგორც ბედნიერი ქალი უგებს ნიშს უბედურს. კაციანი ქალი უგებს ნიშტუ კაცო ქალს და ამით რაღაცნაირად უხავს პოზაში დგება პიედესტალზე. და თითქოს ეს პიედესტალი თავად ფალოსია. ხო, ამ კისკისში ფალოსის მეპატრონის სიამაყე ჩამესმის. აქ განძის პატრონი დასცინის ხატაკს. და მე წამით, სულ ერთი წამით გამიელებს გონებაში საშინელი ეჭვი, რომ ამ ბიჭმა, რომელსაც დღეს მთელი დღეა თვალი არ მოუცილებია, ისე მოვწონდი, ახლა როცა საქმე-საქმეზე მიდგა, ამ დედაკაც მიანიჭა უპირატესობა. და მე დამივიწყა. თითქოს აქ საერთოდ არ ვარსებობდი. ამ უშველებელ შიშის ცერცხლში ციმცინებს პაწაწინა ბოღმა, რომ როცა თუნდაც გაუპატიურებისთვის აღირჩევენ, ესე იგი როგორც ქალი გააღიარეს. უცებ ვეგები გონს და გულისრევის შეგრძნება მიჩნდება იმის გაფიქრებაზეც კი, რომ შეიძლებოდა მე ყოფილიყავი ამ ქალის ადგილზე. გულიმერება გოჩაზე, მის ხმაზე, გულიმერება გულისოზე, იმ ყველაფერზე, მაგრამ აქვე ისევ აპროტესტებს ჩემში რაღაც პატარა მოუსვენარი ნაწილი და დამძაფის, რომ მე როგორც ქალი უარ მყვეს. არა, არ მინდოდა ეს ჩემს თავს მომხდარიყო, მაგრამ თავად უარყოფის ფაქტი ჩემი ტანის სიღრმეში ბაცილასავით ჩამუდებულ საძაგელ ქარყნილ ნაწილს საშინლად შეურაცხყოფს. გულისო კისკისით გულს იჯერებს და ბავშვზე უნება. გადადი მეორე საწოლში, ამას მაინც არ სძინავს. გაუგნებული აღმოვაჩე, რომ ბავშვაც ჩემსავით ღვიძებია. ის ემორჩილება დედას. წამით და გულში მყავს ჩაგრული, როგორც ერთადერთი იმედი, რომ მასთან ერთად ყოფს არაფერს მიზამენ. გულისო და გოჩა კი გათავისუფლებულ საწოლს იკავებენ და უკვე ღიად მომწალების გარეშე ყველაფერს ხელახლა იწყებენ. ბიჭი სულ უფრო და უფრო მეტმასნება. გონია, რომ მასაც ჩემსავით ეშინია. გონია, რომ მთელ სამყაროსაც გოჩას ეშინია. მე სულ უფრო და უფრო მაგრად ვიხუდებ გულში, როგორც ჩემს ერთადერთ იმედს, როგორც მეორე ადამიანს, რომელიც ჩემსავით დაზაფულია. მაგრამ ნელ-ნელა ვხვდები, რომ ბავშვი სულაც არაა დაზაფული და შეშინებული, ის აღგზნებულია. როგორც მეორე დილას ბადრის გავიგებ,
მას ხშირად უწევს ხამეების თეთრად გათენება, როცა დედა რომელიმე სტუმარ ბიჭთან ერთად ღორისობს. და ახლა ეს ნაადრევი სქესობრივი მომწიფება გაუაზრებლად ისიტავს ჩემი სხეულისკენ. უმისამართოდაცაც უნებინებს პატარა ხელებს ჩემს წელზე, მკლავებზე და მე ყველა მხრიდან დაშინებული ზიზღით ვიცილებ ჩემს ამ ბოლო იმედს და ისევ საწოლის კუთხეში ვიყუშები. ამასობაში სექსუალური აქტის შინაარსი საკმაოდ კარგად გავთვიცნობი ერთი და ვერდით საწოლს მეყურადებული ვასკვნი, რომ გამთენიამდე გულის ოგოჩას წვილმა უკვე მერვე ტყუპის სალივით აქტი წარმატებით ჩაატარა. არ ვიცი ეს რაოდენობა ცოტაა თუ ბევრი, არ ვიცი ამის შესახებ რას უნდა, ამის შემდეგ რას უნდა ველოდე თუ არა გოჩასგან თავდასხმას, მაგრამ მალე ცხადად გრძნობ გულისოს მშვიდ მშვინვას და გოჩას მსუბუქ ხრინვას, მშვიდდები. ეს ნელ-ნელა მადუნებს და მეძინება. მალე მთავრდება ღამე, რომელმაც მიუხედავად იმისა, რომ ავიდა მუხანათი ჩანდა, მაინც მიერთგულა და მიპატრონა. დიდით არც ერთი არ იმჩნევს უხანდელ თავგადასავალს, დღის სინათლე ქუჩიდან შემოსული ხმაური შიშს მიქრობს და დიდგულზევა. თავს წარმიშების უფლებას ვაძლევ და ხმას არ ვიღებ. გულისო დღეს უკვე თბილად მეყრობა. მის გამოხედვაში ნიშნის მოგებას კი იგრძნობა. მისიც უხანდელი გულცილობის მიზეზის ნათელია ეჭვიანობა. ის ჩემზე ლამაზია, ადვილად მიცდომადი, ყველაფრის გამხები, მაგრამ ამ ყველაფერს ჩემი ერთადერთი პრივილეგია სწორის, მე ახალგაზრდა ვარ. სწორედ ამას გრძნობს და ნიშნის მოგებითაც ამიტომ მიყურებს, რომ დამარცხმუნოს, როგორ გადაუარა ჩემს ამ პრივილეგიას. ჩემ წინ ჩნდება ბილად, აფუკად ექნება მისი ფართო ბარწაყები სამზარეულოს პრიალა ტაბურეტის კუთხეებს. მიმზერს როგორც ფისო, რომელმაც ახლახანს ხორცის დიდი ნაჭერი გადასასვლა და ამის მერეღა გადაწყვი და გაერთოს, ითამაშოს, დაინტერესდეს რა ხდება კიდევ ამ ქვეყანაზე ისეთი, რაც მის დანაყრებულ ყურადღებას მიიპყრობს. უყურებ მის სახელზე ახლო-ახლო განაწილებულ ამას თვალებს, რომელსაც ერთ წერტილზე წამსაც ვერ აჩერებს, აქეთ-იქით აცეცებს, თითქოს ყველას გაუბის. ეშინია, რომ თუ ვინმეზე შეაჩერებს ზერა, ის ვიღაც მის სურვილებს ამოიცნობს. გრძნობ, როგორი კმაყოფილებითაა ასავსე მისი თითოეული მოძრაობა, ხმა, ნაფთებიც კი. დენი ისევ არ არის და ბადრის ნამტკურაზე ადუღებული ჩაიდანი შემოაქვს. ბოჩა წყალს ფინჯანში ასხავს და მიწვის, არ ვართმევ და მოულოდნელად ისე, რომ არ გამიაზრებია, ხმა მაღალავეობნებით დეგენერატო. ოჩა ფინჯანს ტკამს და თვალებ მოწყურული მაგვირდება, ცდილობს გამოისნოს, მართლა გაბრაზებული ვარ თუ პატიოსად შეურაცხყოფი მაღანას თამაშო. ბადრი გამიხილავს, მისი ეს ღიმილი თითქოს მარცხვენს, როგორც თავშეუკავება ადამიანს. თავს პრიმიტიულ გოგოდ ვთვლი, რომელსაც ბანალური სამაცხავი სიტყვები სულ უნდა პირზე ადგას. ფიქრობ, რომ ვაჭარბებ. მადლობა უნდა ვთქვა, რომ წამომეყვანეს, ღამით ქუჩაში არ დამტოვეს და რაც მთავარია, ხელი არ მახლეს. რატომ ვამალდებულებ, რომ წესიერად მოგწეოდნენ, მე ხომ მათთვის არავინ ვარ. და ისე ვიწყება ჩემში დიდი ხნის წინ დაწყებული ომი, რა არის სიკეთე. ის, რომ ბოროტებას არ სჩადი ხარ, მაშინ რატო შეურაცხყოფ უხანდელმა თავგადასავალმა. მაგრამ მაინც ფიქრობ, რომ ბოროტები სარჩანენ და მხოლოდ ბოროტების ჩადენასთან შედარებითაა სიკეთე. ობიექტურად კი სიკეთე სიკეთის ქმნას ნიშნავს. ოჩა შემგვარდი ჩდება და მეჩურჩულება, ქეწყინა წუხელ ჩემთან ერთად რომ არ მეძინა, დეგენერატო თითქოს სტეფანდელო ჭოკობას ბოლო მოუღე ამჯერად წყნარი ხმით, მაგრამ კატეგორიული ტონით ვამბობ და თვალებში მიყურებ. ბრისხანება, ბრაზი, ზიზღი, თითქოს ეს ყველაფერი ერთდროულად ორმანებს ჩემში. სულ ცოტას და წონასწორობას დამაკარგულებს. ოჩა სავარაუდოდ ამ ყველაფერს ჩემ თვალებში კითხულობს და უგანიხებს, გიხუმრები გოგო, ეს ფამილიარული გოგო ნერვებს მიშლის, მაგრამ ხმას აღარ ვიღებ. ახლა უკვე სხვა ემოციას ვებრძვი, განრისხების შემდგომ ემოციას, ცრემლებს. ცხრილწლიობით ვახერხებ უკან ჩავიბრუნო, ამათ არ დავანახო, რომ გამოსავალი მარტო ვერ მომიფიქრე, რომ მიუსაფარი აღმოჩდი, რომ შეურაცხყოფის ნება მივეცი, რომ დავმარცხდი. ხომ ნახე არ მომასვენა და რა მექნა, ხომ ნახე როგორ ზრდის ბავშვს, ერთ ბაშად ღირსეული მამაკაცის პოზიციაზე დგება გოჩა. ადრე თვალს არ მაცირებს, მაგვირდება. ისეთი შეგრძნება მაქვს, თითქოს მას ყველაფერი ესმის, ყველაფერს სწორად აფასებს. რაღაც მომენტში ჩემკენ გადმოიხრება და ჩამჩურჩულებს, მე მაპატიეა მათ მაგივრად. კარგი, ციგო გამოდიმოდა მერე მზერა ბავშვზე გადამახს, რომელიც ლამბაქი და მშვიდად ხვრებს ჩაის. გზა გაიხსნა. მე უკვე ბათუმის ავტობუსში ვსიმარ და ჩემს პირველ მარტო გადახდენილ თავგადასავალზე ვფიქრობ, როგორც მონაპოვარზე, როგორც საიდუმლო ნივთზე, რომელიც შემთხვევით აღმოაჩინე.